პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეპიდსიტუაცია შეესაბამება საქართველოში რესპირაციული ვირუსული ინფექციების სეზონურ მატებას. სეზონურ მატებაში ვგულისხმობთ უფრო მეტ მაჩვენებელს ნოემბრიდან მარტამდე პერიოდში და გარკვეულწილად პიკის შეფასებაც არის შესაძლებელი მაქსიმალური რაოდენობა გრიპის და სხვა ტიპის რესპირაციული ვირუსული ინფექციების საქართველოში აღინიშნება დეკემბერ-იანვრის პერიოდში. ეს არის ის სტატისტიკა, რასაც პანდემიამდე გვაძლევდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი და სავარაუდოდ წელსაც 2022-2023-ს ანალოგიური დინამიკა უნდა ჰქონდეს. შესაბამისად, ახლა ქვეყანა იმყოფება სეზონური მატების პერიოდში. ყოველწლიური ხაზი მინდა გაუსვა, რა თქმა უნდა, კორონავირუსის სამწლიანი პერიოდი გამონაკლისი იყო, მაგრამ ახლა ჩვენ უბრუნდებით ზუსტად იმ მაჩვენებელს, რაც ჰქონდა პანდემიამდე პერიოდში. ამიტომ მატება ინფიცირების არის გასაგები, ლოგიკური სტატისტიკის შესაბამისი და ერთიც მინდა აღვნიშნო ის, რაც საქართველოში ხდება. ზუსტად ანალოგიური სცენარით ვითარდება რესპირაციული ვირუსული ინფექციების ავადობის ზრდა პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში ჩრდილოეთ ნახევარსფეროში. ესეი ციფრები ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის ბევრ ქვეყანაში ანალოგიური მატება, გერმანია, იტალია და ასე შემდეგ. ოქტომბერი, ნოემბერი არის ის იდეალური პერიოდი, როდესაც თქვენ შეიძლება გაიკეთოთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა, ვინაიდან გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია გაკეთებიდან 2 კვირის შემდეგ აღწევს თავის მაქსიმალურ დაცვას. ამიტომ ამ თვალსაზრისით იდეალური და საუკეთესო პერიოდი, რა თქმა უნდა, უკვე გასულია. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ ჯერ კიდევ წინა გვაქვს გრიპის შემთხვევების მატება და პიკი ჯერ საქართველოში არ არის, როგორც აღნიშნე, ბოლო 2 კვირა არის ნოემბრის ბოლო კვირა, მატება რაც დაიწყო გრიპის შემთხვევების, ამიტომ რისკი ჯგუფებისთვის ვაქცინაციის გაკეთება ეხლაც შესაძლებელია, სასურველია. ერთი რაც არის მნიშვნელოვანი, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ვაქცინის გაკეთების შემდეგ თავი დავიცვათ კონტაქტებისაგან. ეს იმას ნიშნავს, რომ დახურულ სივრცეში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში იმ ადამიანებმა, რომლებიც გადაწყვეტენ ახლა ვაქცინაციის ჩატარებას, უმჯობესია ნიღბით იარონ. ნიღბის გამოყენება არის ყველაზე ეფექტური შესაძლებლობა გრიპით და სხვა ტიპის რესპირაციული ვირუსული ინფექციებით ინფიცირებისაგან თავის დასაცავად. ამიტომ თუ ჩვენ ფიქრობთ და ჯერ კიდევ არ გადაგვიწყვეტია, მაგრამ რისკი ჯგუფებს მივეკუთვნებით, ძალიან კარგი იქნება თუ ეხლა მაინც დეკემბრის პირველ ნახევარში გავიკეთებთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინას და შემდეგ 10-15 დღის განმავლობაში მაქსიმალურად მოვერიდებით ინფიცირებას. დღესაც ქვეყანაში ძირითადად ორი ტიპის ვირუსი ცირკულირებს, უფრო მეტი რაოდენობით გრიპი, ატიპის გრიპი და კორონავირუსი ფიქსირდება უფრო მეტი რაოდენობით. კორონავირუსთან დაკავშირებით აღარ გავემიორებ, ჩვენი მოსახლეობის ეს ძალიან კარგად არის ცნობილი, მაგრამ გრიპის სიმპტომატიკაზე აუცილებლად მინდა გავჩერდე, ვინაიდან ამ თვალსაზრისით გრიპი განსხვავდება კორონავირუსისაგან. ის ვარიანტი კორონავირუსი, რომელიც ახლა ქვეყანაში ცირკულირებს, ომიკრონი, არ ხასიათდება აგრესიული მიმდინარეობით, უმეტეს შემთხვევაში მას გაციების ფორმა აქვს განსხვავებით გრიპისაგან, რომლისთვის ტიპიურია ტემპერატურის მკვეთრი მატება 38-38 ნახევარი და მეტი, რომელიც გრძელდება დღეების განმავლობაში. ასევე დამახასიათებელია ძლიერი თავის ტკივილი, ხელის ტკივილი, კუნთებისა და სახსრების ტკივილი, უმადობა, საერთო სისუსტე. ანუ მიმდინარეობის მიხედვით გრიპი ნამდვილად განეკუთვნება უფრო მეტად მძიმე ვირუსული ინფექციების კატეგორიას, განსაკუთრებით რისკი ჯგუფებისთვის. განსაკუთრებით 5 წლამდე ასაკის ბავშვებში გრიპის შემთხვევები დეტალურ მონიტორინგს და ყურადღებას საჭიროებენ, ვინაიდან ამ ასაკობრივ ჯგუფში გართულებების ალბათობა გაცილებით უფრო მაღალია. ამიტომ პირველი ნაბიჯი, რაც ყველამ უნდა გაითვალისწინოს, არის გრიპის მთავარი სიმპტომატიკის მართვის შესაძლებლობა ბინაზე. თუ საუბრობთ ტემპერატურასა და ტკივილზე, ნებისმიერი საშუალება, რომელიც ჩვენ ბავშვებში ამ ასაკში გვაქვს რეკომენდებული, ერთდროულად როგორც ტკივილის, ისე სიცხის საწინააღმდეგოა. ის საშუალება, რომელიც კარგად არის ცნობილი, პარაცეტამოლი, იბუპროფენი, ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული საშუალება, წარმატებით მოქმედებენ როგორც მაღალ ტემპერატურაზე, ისე ტკივილზე. ამიტომ ამ საშუალებების გამოყენება დაავადების დასაწყისში არის იდეალური შესაძლებლობა ბინაზე მართვის. არ უნდა დაგვაუწყდეს ასევე სითხეების დამატებით მიცემა, თბილი სითხეები ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში და ერთი რაც
აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ აქ რაიმე დამატებითი ეფექტი ანტიბიოტიკებისაგან, ხველის საწინააღმდეგო საშუალებებისაგან, ანტიჰისტამინური პრეპარატებისაგან და ვიტამინებისაგან ნამდვილად არ გვაქვს და არ ველოდებით. ამიტომ ტემპერატურის კონტროლი მინიმუმ პირველი სამი დღის განმავლობაში შესაძლებელია ბინაზე განხორციელდეს, განსაკუთრებით თუ ეს ეხება 5 წლის ზემოთ ასაკობრივ ბავშვებს, მაგრამ წლამდე ასაკში მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში თუ ეს მაღალი ტემპერატურა საჭიროებს დღის განმავლობაში პერიოდულად დამწევის მიცემას, თქვათ ყოველ 6 საათში ერთხელ და ეს ბავშვის მდგომარეობაზე გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა უმჯობესია თავიდანვე პედიატრი იყოს ინფორმირებული, ჩაერთოს მართვის პროცესში და გადაწყვიტოს შემდგომი მკურნალობა. რატომ ამბობთ ადრეულ ჩართვას? გრიპის საწინააღმდეგო ანტივირუსული პრეპარატი არსებობს, რომლის გამოყენების ეფექტურობა განსაკუთრებით მაღალია დაავადების დაწყების პირველ 48 საათში. ანალოგიურად, როდესაც ვლაპარაკობთ კორონავირუსზე, როგორც ცნობილია, კორონავირუსის საწინააღმდეგო საშუალება ამბულატორიულ პირობებში დაავადების დაწყების პირველი 5 დღის განმავლობაში ქვეყანაში ხელმისაწვდომია, არსებობს საქართველოს გამოირჩევა სხვა ქვეყნებისაგან იმით, რომ ჩვენ ერთ-ერთმა პირველმა შევძერით ჩვენი მოსახლეობის უზრუნველყოფა პაქსლოვიდით, ანტივირუსული პრეპარატით, რომელიც სწორედ დაავადების დასაწყისში გამოიყენება ამბულატორულ პაციენტებში. აქ უკვე შესაძლებლობა გადაწყვეტილების მიღება ოჯახის ექიმის პრეროგატივა და გარკვეული ჯგუფებისთვის ასაკ დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, პრეპარატის გამოყენება ასევე რეკომენდებულია დაავადების დაწყებისთანავე. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ლაპარაკობთ გრიპზე, კორონავირუსზე, ადენორესპირაციო და ასე შემდეგ ის ვირუსები, რომელიც თქვენ ზემოთ ჩამოთვალეთ, ყველა მათგანი არის რესპირაციული ვირუსი. ეს იმას ნიშნავს, რომ მათი მოქმედების ძირითადი ადგილი, სამიზნე ადგილი, ეს არის ფილტვები და სასუნთქი სისტემა. ამიტომ ამ დაავადებების მიმდინარეობა ხველით არის მათთვის დამახასიათებელი ტიპიური გამოვლინება. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ გრიპზე, მაღალი ტემპერატურა და ხველა ამ დაავადების ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია. ამიტომ აქ ყველაზე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რა ველოდებით ხველის დამწევები, ხველის შემამსუბუქებელი საშუალებისაგან. თუ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს, ესე საშუალება მივიღოთ, რომელიც ხველას შეგვიჩერებს, ესე საშუალება სამწუხაროდ არ არსებობს. არ არსებობს არც ერთი მედიკამენტი, რომელსაც თქვენ გრიპის პირველივე დღიდანვე დაიწყებთ მიღებას და ისე როგორ ვთქვა, სიცხის დამწევის გამოყენების შემთხვევაში თქვენ ნათლად ხედავთ ეფექტს, სიცხე ემორჩილება დამწევს უმრავლეს შემთხვევაში და ცირდება მკვეთრად. ესეც საშუალება, რომ ხველა აქვს გრიპით, ვირუსით გამოწვეული, თქვენ მედიკამენტი დაალევინოთ და მაშინვე ნახოთ, რომ ხველა შემცირდება ან გაქრება, არ არსებობს. ხველას თავისი ეტაპები აქვს, თავისი ხანძლეობა აქვს, თავისი გართულების ასევე პერიოდია, ამიტომ დაავადების დასაწყისიდანვე, პირველი დღებიდანვე ხველის საწინააღმდეგო პრეპარატების გამოყენება რეკომენდებული არ არის. მაგრამ თუ რომელიმე რესპირაციული ვირუსი გართულდა ბრონქიტით, რაც იმას ნიშნავს, რომ ხველა გახანგრძლივდა 5-7 დღეზე მეტხანს, ეს იმას ნიშნავს, რომ ძირითადი პროცესი დასრულებულია, მაგრამ გართულება ბრონქიტის, ბრონქების ანთების სახით შეიძლება განვითარდეს, რაც შესაძლებელია შემდეგ გახდეს საფუძველი არა მიზანმიმართული, არამედ სიტუაციის შესაბამისი ხველის საწინააღმდეგო ან ამოსახველებელი საშუალების გამოყენებით. ეს პრეპარატები სხვადასხვა კატეგორიის არის პრეპარატები მიმართული მშრალი შემაწუხებელი ხველის წინააღმდეგ, არის პრეპარატი მიმართული ამოხველების ნახველის პროდუქციის გაუმჯობესებისაკენ, ასე რომ ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ექიმმა. გახანგრძლებული ხველის და გართულების შემთხვევაში ექიმის კონსულტირება, რა თქმა უნდა, სასურველია და შემდეგ ექიმი თვითონ შეარჩევს ამ პრეპარატს. მაგრამ კატეგორიულად მინდა აღვნიშნო, რომ არანაირი მტკიცებულება, არანაირი აუცილებლობა იმისი, რომ სიცხის დაწყებასთან ერთად პირველივე ნიშნების გამოვლენისთანავე გრიპის ან სხვა ტიპის რესპირაციული ვირუსული ინფექციების ჩვენ ხველის საწინააღმდეგო, ხველის დამთრგუნველი ან ამოსახველებელი პრეპარატები გამოვიყენოთ, არ არსებობს. ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას ესეთი ფორმულირება აქვს: გამოიყენეთ ხელის დამარბილებელი და ხველის შესამსუბუქებელი უსაფრთხო საშუალებები. ესეთივე რეკომენდაცია აქვს ამერიკის პედიატრის აკადემიას და ეს საშუალებები არის თბილი სითხეები.
ჩაი, ერთი წლის ზემო დასაკობრივ ჯგუფში შესაძლებელია ჩაი თაფლთან ერთად მივცეთ, როგორც ბავშვს ისე მოზრდილს. ასევე ძალიან კარგია რძე, ასევე ძალიან კარგია თქვა ახალმომზადებული ხილის კომპოტი ან ხილის წვენები, აი თბილი სითხის მიღება, არა ტკბილი სითხე, ტკბილი მინდა გაზირებულ სასმელებზე ავლაპარაკო, ჩვენ ვლაპარაკობთ თბილ სითხეზე, რომელსაც შეიძლება ამ შემთხვევაში უფრო მეტი ეფექტი ჰქონდეს, ვიდრე ნებისმიერ მედიკამენტს. დარსად არ გამქრალა კორონავირუსი და არ უნდა ქონდეს ჩვენ ილუზია, რომ როდესაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გამოაცხადებს პანდემიის დასრულებას, ეს იმას ნიშნავს, რომ კორონავირუსი ჩვენი ცხოვრებიდან გაქრება. არ გაქრება და განსაკუთრებით ეს ზამთრის პერიოდს ეხება, როდესაც მისი აქტიურობა მატულობს. ამიტომ კორონავირუსი დარჩება ჩვენი ცხოვრების თანამგზავრად, ამ თვალსაზრისით არ მგონია რაიმე შეიცვალოს უახლოეს მომავალში ან უახლოეს პერიოდში. უნდა შევეგუოთ იმას, რომ კორონავირუსის პანდემიის შემდეგ კორონავირუსი ჩვენი თანამგზავრი იქნება. რა ვარიანტი ცირკულირებს? ეს ვარიანტი პირველად საქართველოში 2021 წლის 20 დეკემბერს დაფიქსირდა, ეს არის კორონავირუსის ომიკრონის ვარიანტი, მუტაცია ომიკრონი. მისი სხვადასხვა ვარიანტები ცირკულირებენ ქვეყანაში, მაგრამ ძირითადად ეს არის ომიკრონი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ერთ წელზე მეტია კორონავირუსის ახალი მუტაცია არ გამოჩენილა, რაც გარკვეულ იმედებს გვაძლევს, რომ ეს იქნება ბოლო მუტაცია, მიუხედავად იმისა, რომ ომიკრონს გაქვს უნარი ძალიან ბევრი ქვევარიანტის შექმნას, რაც ხდება კიდეც პერიოდულად, თუ დააკვირდებით აი ამ დეტალურ ვირუსოლოგიურ ანალიზს. ამიტომ ეხლა კორონავირუსი ქვეყანაში არსებობს, მისი მიმდინარეობა შედარებით ვთქვათ სხვა ვარიანტებისაგან, რაც საქართველოში ცირკულირებდა, მაგალითად ყველაზე მძიმე ვარიანტი ეს იყო 2021 წლის განმავლობაში მოცირკულირე ბოლო პერიოდში მოცირკულე დელტა, რომელსაც ახასიათებდა სუნთქვის უკმარისობა, ძალიან ხშირი იყო ფილტვების დაზიანება, ძალიან ხშირი იყო ჰოსპიტალიზაციისას ჰაერის მიწოდების აუცილებლობა და ასე შემდეგ. აი ამ დელტა ვარიანტისაგან განსხვავებით ომიკრონის შედარებით მსუბუქია, მაგრამ არა ყველასთვის. რისკის ჯგუფებში 65-ის გადაცილებული მოსახლეობა, ქრონიკული დაავადების მქონე პირები, ომიკრონი და კორონავირუსი მაინც რჩება მაღალი რისკის შემცველ ვირუსად. სწორედ ამიტომ ჩვენ დაგვავიწყდა და აღვლაპარაკოთ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციაზე, მაგრამ ეს არ არის სეზონური. თუ ჩვენ გრიპის ვაქცინაზე ვსაუბრობთ, ეს არის სეზონური. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა სეზონი არ გააჩნია, ვინაიდან ავირუსის ცირკულირება მოსალოდნელია მთელი წლის განმავლობაში. განსხვავებით ისევ გამიმეორებ გრიპისაგან, რომელიც განსაკუთრებით აქტიურია თქვათ ნოემბრიდან მარტი-აპრილამდე პერიოდში. ზაფხულში წლევანდელი წელი იყო გამონაკლისი, მაგრამ პოსტპანდემიურ პერიოდში სავარაუდოდ გრიპი დაუბრუნდება თავის ეს სტანდარტულ ცირკულაციას, უფრო მეტი იქნება გვიანი შემოდგომა, ზამთარი, ადრეული გაზაფხულის პერიოდში. ამიტომ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია მუდამ დარჩება აქტუალურად. ჩვენ ველოდებით და იმედი გვაქვს, რომ 2023 წლიდან იქნება ვაქცინა, რომელიც გააერთიანებს ორი ტიპის ვირუსს, A ტიპის გრიპის და კორონავირუსის ვირუსს, და ერთი ვაქცინის გაკეთებით შესაძლებელი იქნება წელიწადში ერთხელ თავი დავიცვათ აი ამ ორი პოტენციურად მძიმე ვირუსისაგან. ჯერჯერობით ამ ეტაპზე ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ რისკი ჯგუფებისთვის და ეს არის 50-ის გადაცილებული მოსახლეობა, ვაქცინის მეოთხე დოზის გაკეთება არის აუცილებელი და რეკომენდებულია ვაქცინის გაკეთება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც ორი დოზა აქვს გაკეთებული კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის, ბუსტერ გამაძლიერებელი დოზა გაიკეთონ, ამიტომ ეს საკითხი ღია, არ დახურულა და ძალიან კარგი იქნება, თუ თუნდაც მცირე ნაწილი ჩვენი მოსახლეობის გაითვალისწინებს აი ამ რისკს და კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ დარჩება სრულად უგულებელ ყოფილი. ასე რომ აი ამ სამი ტიპის ვირუსის ცირკულირება არის წლევანდელი სეზონის განმასხვავებელი თვისება, არა მარტო საქართველოში, ხაზს უსვამ ანალოგიური მდგომარეობა პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში, რომელსაც შესაძლებლობა აქვს ვირუსების ტიპირება განახორციელოს, და საქართველო ამ მართლაც გამონაკლისია. ჩვენ ლუგარის ლაბორატორია გვაქვს, რომელიც გვაძლევს ამ კომფორტსა და ფუფუნებას. ჩვენ ყოველთვის ვიცით რა ტიპის ვირუსი ცირკულირებს ქვეყანაში.